ამ ვიდეოში გავეცნოთ ელექტრულ წრედებთან დაკავშირებულ ერთ-ერთ ყველაზე ფუნდამენტურ და ამავდროულად მნიშვნელოვან კანონს, რომელსაც ეწოდება ომის კანონი. ახლა ეს მხოლოდ ქართველისთვის თუ იჟღერებს უცნაურად, სავარაუდოდ, იმიტომ რომ ომთან შეიძლება უცებ ასოციაცია დაგებადოთ. არანაირ კავშირში არ არის ომთან და ბრძოლასთან, უბრალოდ ადამიანი, რომელმაც ეს კანონი შექმნა, არ არის სწორი ტერმინი, უფრო აღმოაჩინა, კვარად იყო ომი. ასე რომ ეს არის ომის კანონი. ინგლისურად მივაწერ, რომ მაინც იცოდეთ, ომ არის ინგლისურად, ამიტომ ომს ლო არის ომის კანონი. ამ ვიდეოში გავეცნობთ ძაბვას, რომელსაც აღნიშნავთ ხოლმე ხან უასოთი და ხან ვეასოთი და დამაბნეველი რომ არ იყოს, მოდი მე მაინც დავიწყებ ვეასოთი აღნიშნას, იმიტომ რომ უფრო დასავლურ ლიტერატურაში შეხვდებით ხოლმე ასეთ აღნიშნებს და მირჩევნია რომ მიეჩვიოთ ასეთ აღნიშნებსაც, იმიტომ რომ უთი აღნიშნულს სკოლის მასალაში ისედაც ნახავთ, ხო? ასე რომ ჯობს რაღაც ისეთი აღნიშნები და სიმბოლოები ნახოთ, რაც იშვიათად აქამდე ნაკლებად შეგხვედრიათ, რომ ამასაც მიეჩვიოთ და თუ სადმე შეგხვდათ, არ დაიბნეთ. მოკლედ, ეს არის ძაბვა, ძაბვას გავეცნობთ რა არის, ასევე გავეცნობთ დენს, დენი, რომელიც აღინიშნება ი ასოთი, ნუ აი, და წინაღობას, რომელიც აღინიშნება ერ ასოთი. და გარდა იმისა, რომ მათ გავეცნობთ, ასევე გავეცნობთ მათ შორის დამოკიდებულებას, რომელიც ახლავე შეგვიძლია დავწეროთ. ჩვენთვის ცნობილია და ეს არის სწორედ ომის კანონი, სწორედ ამაში მდგომარეობს აი ეს, რასაც ახლა ვარჩევთ, რომ ძაბვა ძალიან მარტივ დამოკიდებულებაში არის ამ ორ სიდიდესთან, სამივე სიდიდე ერთმანეთთან ძალიან მარტივ დამოკიდებულებაშია. ძაბვა ტოლია დენი, რეალურად ამას დენის ძალას უწოდებთ, ამიტომ მოდი ჯობს მივაწერო დენის ძალა. ძალა არ არის, მაგრამ ნუ ეგრე შეერქვა და ისტორიულად შემოხრჩა. ამ ვიდეოში მხოლოდ ეს არ არის ის, რაც ისტორიულად შემოხრჩა, კიდევ ერთ რაღაცას ვნახავთ. სამწუხაროდ ისტორიული სახელები შემორჩება ხოლმე და აღნიშნები და შეიძლება ზოგჯერ დამობნეველი იყოს. მოკლედ, გავწერე ძალიან ომის კანონი. ძაბვა არის დენის ძალა გამრავლებული წინაღობაზე. ან სხვაგვარად, თუ მოვისურვებთ დაწერა, შეგვიძლია ორი მხარე ერზე გავყოთ და ვთქვათ, რომ დენის ძალა ეს არის ძაბვა შეფარდებული წინაღობასთან. ახლა იმისთვის რომ კარგად გავიაზროთ რაზეა საუბარი და რა ხდება, მოვიყვან ესეთ ანალოგიას. იდეალური ანალოგია არ არის, მაგრამ მაინც საკმარისად ახლოს არის რეალობასთან. ყოველ შემთხვევაში კარგი შედარებაა მაინც, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს და მათ შორის მეც ეხმარება იმის წარმოდგენაში, თუ რაზეა საუბარი, რა ხდება, როცა ელექტრულ წრედზე ვსაუბრობთ და რა როლს თამაშობენ ძაბვა, დენის ძალა და წინაღობა. წარმოვიდგინეთ, რომ ეს არის მილი. ეს არის მილი, რომელიც ქვემოთ არის დაკეტილი, ესა დაკეტილი ზედაპირი, რავი, საცობი აქვს შეიძლება, არ ვიცი, და ჩასხმული არის მასში წყალი, პირთამდეა სავსე. ახლა ვიცით, რომ ამ წყალს ექნება რაღაცა პოტენციური ენერგია, ხო? მოდი დავარქვათ ამას პოტენციური. მე რომ ეს თავსახური თურაც არის მოხსნა ამას, ეგრევე ეს წყალი დინებას დაიწყებს და ეს პოტენციური ენერგია გადავა კინეტიკურ ენერგიაში. ამ პოტენციური ენერგიის ანალოგს წარმოადგენს ჩვენი ძაბვა, რომელიც რეალურად არის ელექტრული პოტენციალი თავის ბუნებით. ახლა სინამდვილეში ძაბვა არის პოტენციალთა სხვაობა, მაგრამ ამას მომავალში შევეხებით, მაგრამ თავისი ბუნებით ძაბვა წარმოადგენს ელექტრულ პოტენციალს და არ უნდა შეგვეშალოს ეს ენერგიაში, ანუ არ უნდა შეგვეშალოს და ვთქვათ, რომ ეს არის პოტენციური ენერგია. უფრო სწორია და ანუ მართლა ზუსტად სწორია, რომ ვთქვათ, რომ ძაბვა არის პოტენციური ენერგია მოსული ერთეულ მუხტზე. მოდი ახლა ესენი გამოვყოთ ერთმანეთისგან, თორე ცოტა ახლოს დავწერე. ესე იგი, ძაბვა არის პოტენციური ენერგია მოსული ერთეულ მუხტზე. Ну, პრინციპში არ მინდა ძალიან უშნო. ასე დავტოვებ, მე მგონი გაარჩევთ. ეს არის ესე იგი ძაბვა. შემდეგ, ეხლა თუ ავდექი და გავხსენი მე ეს თავსახური თუ მოვაძრე, ცხადია რომ წყალი დაიწყებს დინებას, წამოვა ქვემოთ და სწორედ ეს დინება არის ასოცირებული დენთან. და კერძოდ როგორ? ვამბობ რომ დროის რაღაც ერთეულში, ვიცი რომ გარკვეული რაოდენობა ამ წყლის გაედინება, ხო? რაღაცა განივკვეთი მაქვს და დროის რაღაც ერთეულში ამ განივკვეთს განჭოლავს, ასე ვთქვათ, გაივლის წყლის რაღაც რაოდენობა. ზუსტად ანალოგიურად დენის ძალა, რომელსაც, მოდი, მეტი ადგილი რომ მქონდეს, ესე გვერდზე მივაწერ. დენის
ძალა. ზუსტად ანალოგიურად, დენის ძალა არის დროის ერთეულში გამტარში გავლილი მუხტის რაოდენობა. ანუ პრაქტიკულად ზუსტი ანალოგი არის, იმიტომ რომ აქ ზომავ რა რაოდენობის წყალმა გაიარა დროის ერთეულში. Ну, а я мне говорю, так узомал денис залის შემთხვევაში, დროის ერთეულში რა რაოდენობის მუხტმა გაიარა. Имаში რაშიც გადის, ну, ცხადია, გამტარში. ესე იგი, ეს არის денис залის შინაარსი, მოდი მაინც მივწერ დროის ერთეულში გავლილი მუხტი. Да болос цинагоба. Цинагоба практикулად არის იმის საზომი, თუ რამდენად ეცინა, ანუ ჯერ რომ აი ამ ანალოგიაზე თქვათ, რამდენად ვეწინააღმდეგებით წყლის დინებას. მაგალითად, შემიძლია მე მეორე მილი მოვიტანო, რომელიც აი ასეთი იქნება. აი ასეთი მილი იქნება და მაშინ გარკვეულ უბანზე ხედავთ რომ შევიწროება და აქ წყალი რომ გამოედინება, გაცილებით ნელა გაივლის აი ამ ვიწრო უბანზე, ხო? უბრალოდ როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ ნუ ცირი არის განეკვეთი ფართობი, ხო აქ? შესაბამისად აქ ერთგვარი წინაღობა შეექმნა წყალს და ამიტომ უფრო შენელ და მთლიანი დინება, იმიტომ რომ ხوار შეიძლება რომ აი აქ სტრაფად გაედინოს, მაგრამ აქ ნელა, ყველგან თანაბარი რაოდენობით უნდა მიედინებოდეს. ამიტომ გამოდის, რომ რაღაც წინაღობა შეუქმენით დინებას და ზუსტად ანალოგიურად, ცხადია, ასე მილის შევიწროება სარგულისხმობთ მაინც და მაინც, თუმცა მაგასაც თავის გავლენა აქვს. მაგრამ რაღაცა ლოგიკით წინაღობა არის ის სიდიდე, ის ფიზიკური რამ, რაც დენს, ანუ მიმოვალ მუხტს უშლის ხელს მოძრაობაში. ანუ დენის გავლას ეწინააღმდეგება. მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ, რომ წინაღობა არის იმის საზომი, თუ რამდენად ფერხდება დენი გამტარში. და მისი ერთეული არის სწორედ ომი. და ხშირად აღნიშნავენ ხოლმე ესეთი ომეგათი. შეიძლება ეს შეგვხვდეთ, შეიძლება უბრალოდ ქართულად დაწერილი ომი. ან ცხადია ინგლისურად დაწერილი ომ. ანუ ისევ და ისევ შეგახსენებთ, რომ გვარზეა საუბარი. კარგი, რადგან ასე თუ ისე ანალოგია ნახეთ და მიახლოებით მაინც დაახასიათეთ ძაბვა, დენის ძალა და წინაღობა, მოდი ახლა ნამდვილი წრედი დავხაზოთ და ნახოთ ზუსტად რა როლს თამაშობენ ეს, რა როლს თამაშობს ეს სამი სიდიდე. პირველ რიგში წრედისთვის დაგჭირდება ბატარეა, ან ელემენტი, როგორც ისურვებთ დარქმევას, და აღნიშნო არის შემდეგნაირი, ანუ შეთანხმებაა, რომ მცირე ხაზით, მცირე მონაკვეთით აღნიშნოთ უარყოფით მხარეს, ანუ უარყოფით დამოხტულ მხარეს, ხოლო დიდი მონაკვეთით აღნიშნავთ დადებით მხარეს. სხვაგვარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის უარყოფითი ტერმინალი და დადებითი ტერმინალი, ანუ უარყოფითი ბოლო და დადებითი ბოლო. შემდეგ, რა ხდება ახლა ამ ბატარეაში, ამ ელემენტში? მოდი ვთქვათ, რომ გვაქვს რაღაცა ძაბვა, რაღაც ძაბვა არის მოდებული, სხვაგვარად ასეც ამბობენ, და ეს ძაბვა ვთქვათ იყოს, აი აქ დავწერ, V იყოს 16 ვოლტი. მოიცა, აქ ვერ დავატევ ამას, ქვევით დავწერ. ესე იგი, ჩვენი ძაბვა იყოს 16 V, ესე მივაწერ. პრინციპში ფრჩხილების გარეშეც შემიძლია. ესე იგი, ძაბვის საზომი ერთეული არის ვოლტი. და აქ დავწერ ვოლტი. აი ესე. ინგლისურად იწერება ვოლტ. ეს ძაბვა მე მეუბნება, რომ ამ უარყოფით მხარეს არიან ელექტრონები, რომელთაც აი როგორც წყლის შემთხვევაში წყალს აქ ჰქონდა პოტენციური ენერგია და რომ გამეხსნა მილი ეგრევე გაედინებოდა, ამათაც გააჩნიათ გარკვეული ენერგია. რეალურად ძაბვა ინფორმაციას მაძლევს ერთეულ მუხტზე რა ენერგია მოდის, ხო? და მე თუ რამენაირად გზა გავხსენ, ისინი აუცილებლად გადავლენ ამ დადებით ტერმინალზე. და ახლა მოდი გავხსნათ გზა. ოღონდ ანუ ჯერ ეგრევე არ გავხსნი პრინციპში. მოდი ზუსტ ნახავს გავაკეთებ. ჯერ ესე გახსნილს დავტოვებ ამას, ამ წრეს. ესე იგი, აი ასეთი წრედი გვაქვს შეკრული. წრედი. სანამ აი ეს ნაწილი გახსნილი, ამას ჩამრთველი ეწოდება სხვაგვარად. კარგი იქნება, რომ ვიცოდეთ ხოლმე სახელებით ისეული ელემენტის ჩვენ წრედში, აი მას უწოდებთ ბატარეას. ბატარეა, ან დენის წყარო არის სხვაგვარად, უბრალოდ ბატარეა უფრო რეალისტური მხრიდან არის და სიმდულეში, როცა წრედებს ხვაზავთ, დენის წყაროს ვამბობთ ხოლმე იმ ნაწილზე, რაც, ну, არის დენის წყარო. ახლა მე როგორც კი შევაერთებ აი ამ ნაწილს თელ წრეთან, ანუ როგორც კი ჩამრთველს, ეგ იქნება ანალოგიური მოქმედებისა, რომ აი აქ გამეხსნა ეს მილი. და როგორც მილის გახსნისას წყალი დაიწყებს დინებას, ეგრე აი ეს ელექტრონები
დაიწყებენ გადაადგილებას, რომ მოხდნენ დადებით ტერმინალზე. ესე იგი, მე მჭირდება, რომ ეს ჩავრთო მაგ საქმისთვის. კარგი ბატონო. მაგ შემთხვევაში, ესე იგი, გაივლის დენი. დენი არის დამხტული ნაწილაკების მიმართული მოძრაობა, ხო? სწორედ ეგ აღძრავს დენს. ახლა, როცა ასე დახაზული არის უბრალოდ ხაზები წრეთში, იგულისხმება, რომ წინაღობა ამ ხაზებს არ აქვთ. ანუ ცხადია, ეს გაიდეალურებული შემთხვევა, ანუ სინამდვილეში ყველაფერს აქვს რაღაც წინაღობა რაღაც დონეზე მაინც, მაგრამ აღნიშნო შემოგვაქვს წინაღობისთვის, აი ამ მთელ წრეც რა წინაღობაც აქვს შეგვიძლია აღნიშნოთ ერთი ცალკეული ელემენტით აი ამ ნახაზის და როგორც წესი ხშირად შეგხვედრიათ ალბათ ანუ პოსტსაბჭოთა სამყაროში უფრო აი ასე აღნიშნავენ ხოლმე წინაღობას რაღაც მართკუთხედებით. მაგრამ მე ისევ და ისევ მინდა მიგაჩვიოთ ალტერნატიულ აღნიშნებს და ალტერნატიული აღნიშნით ეს არის ესეთი ტეხილი. ესე იგი ესეთი ტეხილი თუ შეგხვდათ, აი ეს წარმოადგენს წინაღობას. ასე რომ კარგი იქნება ესეც დავიმახსოვროთ. და თქვათ მოცემული გვაქვს რომ ეს წინაღობა არის 8 ომი. და მოდი ომს მივაწერა ამჯერად, თუმცა შემეძლო ესეთი ომეგაც მივეწერა. ხანდახან მაგასაც მივაწერ ხოლმე, რომ მაგასაც მიეჩვიოთ. და ესე იგი ახლა რა არის აქ? რა ვითარება მაქვს მოცემული? ვიცი რომ 16 ვოლტი არის დაძაბულობა, ხო? და ძაბვა უფრო სწორად და ვიცი რომ წინაღობა არის 8 ომი. მაშინ მაინტერესებს რა სიდიდის დენი გაივლის. დენის ძალა მაინტერესებს რა იქნება. Ну, сабеднийрод висцავლე უკვე ომის კანონი და ვიცი რომ დენის ძალა ეს არის ძაბვა და არა დაძაბულობა, დაძაბულობა სხვა რამეა კიდევ და ელექტროველთან აკავშირში ძაბვა გაყოფილი წინაღობაზე, ხო? მაშინ მოდი შევასრულოთ ეგ, ოღონ ბარემ რომ დავატიო აქვე დავწერ რიცხვებსაც. ძაბვა ვიცი რომ არის 16 ვოლტი და წინაღობა ვიცი რომ არის 8 ომი. მოდი მივაწეროთ ერთეულებით, რომ ნახოთ, რას გვაძლევს მათი ერთეულების შეფარდება. ესე იგი, ომი, ვოლტი და ომი. და ცხადია, ახლა შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს არის უბრალოდ 2 ვოლტი ომზე, ან შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს არის 2 ამპერი. ამპერი არის დენის ძალის ერთეული. ესეც ვისწავლეთ. ახლა ერთი საინტერესო კითხვა ჩნდება. რა მიმართულება აქვს დენს? შეიძლება ვიფიქროთ, რომ აი აქ არიან ელექტრონები და აი ესე მოდიან, ხო? ამიტომ ალბათ აი ასეთი უნდა იყოს დენის მიმართულება. და მართლაც დაგეთანხმებოდათ ბევრი ადამიანი, ლოგიკურია ძალიან, მაგრამ სინამდვილეში საპირისპიროდ გვაქვს მიჩნეული დენის მიმართულება, ანუ შეთანხმება არის, რომ საპირისპიროა დენის მიმართულება და აქვს ამასაც ისტორიული მიზეზი, აი რაც თქვი ამ ვიდეოს დასაწყისში. ბენჯამინ ფრანკლინი როცა იკვლევდა წრედებს, ელექტრონის არსებობა არისო და ელექტრონი დაახლოებით 150 წლის მერე აღმოაჩინეს. ამიტომ მარტო ის იცოდა, რომ საპირისპირო ნიშნის მუხტები არსებობდნენ და პირობითად მიიჩნია, რომ დადებითიდან უარყოფითისკენ მიედინებოდა დენი, ანუ მიედინებოდა მუხტები, რაც, ну, შემდეგ აღმოჩნდა, რომ ასეთ შემთხვევებში ეგრე არ არის. ელექტრონები როცა არიან გადამტანი, ანუ უბრალოდ ელექტრონები როცა ქმნიან დენს, მაშინ პირიქით ისინი საპირისპიროდ მოძრაობენ დენის მიმართულების. თუმცა ელექტრონები არ არიან ერთადერთი დამხტული ნაწილაკები, ხო? შეიძლება იონი მქონდეს მაგალითად, ანუ დადებითად დამხტული ატომი მქონდეს, იმიტომ რომ უბრალოდ იონიზებულია დაკარგა ელექტრონები და შეიძლება მან შექმნას დენი. ასე რომ დენის ერთზე მეტი ვარიანტი არსებობს და ზოგ შემთხვევაში ემთხვევა დენის მიმართულება და ნაწილაკების გადაადგილების მიმართულება და ზოგ შემთხვევაში არა. მაგრამ ჩვენ უბრალოდ გვახსოვდეს ის, რომ დენის მიმართულებად მიღებული გვაქვს დადებითი ბოლოდან, დადებითი ტერმინალიდან, უარყოფითი ტერმინალისკენ მიმართულება.